ყველაზე მეტად რაც ჩემთვის გულდასაწყვეტი არის დღევანდელ რეალობაში ვერ ვაფასებ იმ თავისუფლების მნიშვნელობას რაც არის და ვთვლი რომ ბედნიერება უბრალოდ წვრილმანებში არის ყოველდღიურად ხვდება და არ არის აუცილებელი ადამიანს მაინდამაინც მატერიალური საშუალები ჰქონდეს ვთქვათ მიღწეული ამ ბედნიერებისთვის და თავისუფლებისთვის რადგან ყველა ჩვენგანს აქვს ის შესაძლებლობა რომ ცხოვრებაში რაღაცა პატარა ნებისმიერი ქცევით თუ ასე შემდეგ რაც არ უნდა იყოს მოიპოვოს ეს თავისუფლებას და ბედნიერებაც ერთად და გაერთიანოს იმ თავის ინდივიდუალიზმში გამოხატოს ის ყველაფერი თამამად და არ მოერიდოს სხვებთან ამ ყველაფრის დემონსტრირება.